სახალხო დამცველი მერეთში სახელმწიფო მოხელეების მიერ ჩადენილი სავარაუდო სამართალ დარღვევის ფაქტზე შესწავლას იწყებს. ომბუდსმენს მიაჩნია, რომ დაპირისპირებაში მონაწილეობა როგორც მინიმუმ საჯარო მოხელესთვის შეუფერებელ საქციელს წარმოადგენს. დასკვნა უკვე დადო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, რომელიც პოლიციას უმოქმედობასა და კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებს. საია განსაკუთრებით შეშფოთებულია ინციდენტში საჯარო მოხელეების მონაწილეობით და მათი ქცევით. ამის გარდა წარმოადგენილი მტკიცებულებიდან ირკვევა, რომ ერთ-ერთი დაკავებული არათუ ჩართული არ არის ძალადობაში, არამედ მას წაქცეულ მდგომარეობაში მყოფს თავდამსხმელები აყენებენ შეურაცხყოფას. საერთოდ არ ჩართს კადრებში პოლიციის რაიმე სახის მონაწილეობა. არა და პოლიციას ევალება მოახდინოს ძალადობის პრევენცია, როდესაც ვთქვათ, მშვიდობიანი შეკრების მონაწილეებზე ადგილი აქვს თავდასხმას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სოფელ მერეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. ახალგაზრდა იურისტები ინციდენტის გამო დაკავებულ ალექსანდრე კიკოლაშვილსა და დავით ბზიშულს უდანაშაულოდ მიიჩნევენ. ერთი პიროვნება კადრებიდანაც ჩანს, რომ უბრალოდ არა თუ თვითონ ვინმეს აყენებს ფიზიკურ შეურაცხყოფას, არამედ მას რამდენიმე ადამიანი ურტყამს და ასე ვთქვათ, თვითონ გახდა თავდასხმის მსხვერპლი. საიაში ფიქრობენ, რომ პოლიციას ინციდენტის პრევენცია უნდა მოეხდინა. ახალგაზრდა იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს უმოქმედობასა და საქართველოს კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებენ. ყველა არა, მაგრამ ზოგიერთი მათგანი მაინც რომ ისჯება, ეს კარგია, მაგრამ პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროს და პოლიციის ფუნქციაა ის, რომ ამგვარი ძალადობის ფაქტები არ მოხდეს და მოახდინოს ამგვარი ძალადობის ფაქტების პრევენცია. ახალგაზრდა იურისტები თავიანთ განცხადებაში მერეთის ინციდენტში საჯარო მოხელეების მონაწილეობასაც გამოეხმაურნენ. საია გამგეობებს ამ ადამიანების დასჯის რეკომენდაციით მიმართავს. ამაზე უნდა დაინტერესდეს სამართალ დამცველი. და თქვენ არა ხო? მე რა თქმა უნდა არა. იმიტომ რომ შემი კომპეტენცია არ არის. გორის რაიონის სოფელ მერეთში მომხდარი ინციდენტის შესწავლა სახალხო დამცველის აპარატმაც დაიწყო. 26 ივნის მერეთში მომხდარი დაპირისპირებისას რამდენიმე ადამიანი დაშავდა. პოლიციამ 4 მათგანი დააკავა, რომელთაც სასამართლომ ადგილიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა.